რომელიც ატრანსპორტო საშუალების ძღოლის მიმართ ენიჭება უპირატესობა რუხი ავტომობილის ძღოლს ისრის მიმართულებით მოძრაობის შემთხვევაში. უპირატესობა, რა თქმა უნდა, არც ერთის მიმართ არ ენიჭება. რუხი ავტომობილი აკეთებს მანევრს, გადადის მარჯვენა ზოლში და ამიტომ ვალდებულია, რომ ჯერ გაატაროს ის ტრანსპორტი, რომელიც ამ ზოლში მოძრაობს და შემდეგ გააკეთოს მანევრირება. პასუხი მეოთხე, არც ერთის ატრანსპორტო საშუალების ძღოლის მიმართ.